გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ბარათაშვილის ორ ნომერში რატის ბარში, მე კი რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. მეგობრებო, დავაბრუნეთ თქვენთვის საყვარელი პროექტი, ბარის პროექტი, ანუ კონკრეტულად, სადაც ჩვენ და სტუმრები ერთად გავაკეთებთ კოქტეილს, შემდეგ კი გადავინაცვლებთ სათამაშო მაგიდასთან, სადაც ძალიან კარგ თამაშს შემოგთავაზებთ და თქვენ იხალისებთ და რა თქმა უნდა გვექნება სტანდარტულად ძალიან მთვრალი ვიდეო. და სანამ უკვე სტუმრებზე გადავინაცვლებთ, იქამდე შეგახსენებთ, რომ ჩვენი მეგობარი კომპანია, ჩვენი გენერალური სპონსორი არის ასვლა და ძალიან დიდი მადლობა მათ ნდობისთვის და ასვლასთან ერთად ძალიან მაგარ და მაგარ პროექტებს შემოგთავაზებთ და დავიპყრობთ ძალიან მაღალ მწვერვალებს. ახლა უკვე დრო არის სტუმრებზე გადავინაცვლოთ, სათაურში და თამნეილზე კი ნახავდით თუ ვინ არიან ჩვენთან სტუმრად. რა თქმა უნდა, მეოთხე დასი, დასი ხალხს. ვაჩე და აჩო, ჩვენი ძმა. რა ხართ ბიჭებო? გამარჯობა გესმით. ხო ხართ მაგრად და დალევის ხასიათი? იდეალურად. ჩვეულებრივ რა. ეს პროექტი ძალიან დიდი ხანია არ გადაგვიღია და საერთოდ ამ პროექტით დავიწყეთ ჩვენ ყველაფერი, ჩვენ მოღვაწეობა ესე რომ ვთქვათ YouTube-ზე. ძალიან მიყვარს ეს პროექტი და ძალიან ხშირად გვინდა რომ ეს პროექტი დავაბრუნოთ ესე რომ ვთქვათ. ძალიან კარგი პროექტი, მე ძალიან მიყვარდა და მიყვარს კიდევაც. გენაცვალე ძმა. მოდი ჩვენს მეგობრებს ძალიან კარგი სიახლე უთხრათ რა. მეგობრებო, 4 აპრილს რატის ბარში, ბარათაშვილის ორ ნომერში იქნება ივენთი მეოთხე დასის, რომელსაც ძალიან ბევრი თქვენგანი ითხოვდით და აგერ ბიჭები აქ არიან, დავიგეგმეთ და მოკლედ გელოდებით სულ ყველას. ივენთის დანარჩენი დეტალები კი აღწერაში იქნება, შეგიძლიათ გადაბრძანდეთ და ნახოთ სულ ყველაფერი რა. ძალიან მაგარ საღამოს გვპირდებით, ძალიან. მოკლედ გელოდებით მეგობრებო სულ ყველას და საოცარი საღამო. კი, აი სასწაულ ივენთს გპირდებით და მართლა არ უნდა გამოტოვოთ, თუ დრო გაქვთ და თუ გცალიათ და თუ მოახერხებთ მოსვლას, აქედან კმაყოფილი და გულანთებული და მოკლედ ყველანაირად, კი, მთვრალიც, ყველანაირად კარგი ემოციებით დამუხტული წაბრძანდებით შემდეგ სახლში და რა თქმა უნდა კიდევ და კიდევ იქნება მთელი წლის განმავლობაში ბევრი კარგი ივენთი. აგერ ბიჭებიც იქნებიან, ასევე სხვა დიჯეებიც, არტისტებიც და მოკლედ სულ ყოველთვის კარგი საღამოები იგეგმება რა. კი, გელოდებით ბარათაშვილის ორ ნომერში, რატის ბარში და რა თქმა უნდა ლივა ლაუნჯშიც, სადაც ყოველ დღე შეგიძლიათ მობრძანდეთ, გაერთოთ და ჯერ ლივა ლაუნჯში ვიწყებთ გართობას, შემდეგ გადმოდივართ რატის ბარში და მოკლედ მშვენიერი საღამო გამოდის. ახლა კი ერთი ჭიქა სტანდარტულად მოდი შეხურების, ესე ვიძახით ხოლმე ჩვენ რა, ანუ იდეალურად. ხასიათის, თავიდან ხასიათის. გენაცვალე, როგორ გეტყვი უარს მაგაზე. უარი არ მიიღება ძმაო. არანაირად. <laughs> ბიჭებო, დაგლოცავთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად, დაგვაფასეთ. კარგი ივენთის ჩატარებაც, რა თქმა უნდა. ბევრი წარმატება ცხოვრებაში და ყველაფერი კარგი და კარგი ძმაო თქვენ რა და რა თქმა უნდა გაძლებას ვიძახით ხოლმე კიდე ამ პატარა შესავალში, რა თქმა უნდა თქვენ გეხებათ ეს გაძლება, იმიტომ რომ ძალიან ისეთი კოქტეილები და თამაშები და რაღაცეები გვაქვს მოფიქრებული, სადაც გაუძლებთ რა, გადაუხადოთ. მთვრალები, გაგიმარჯვოთ და გაგიმარჯვოთ ყველას ერთად რა და ბევრი წარმატება ყოფილიყავით. გენაცვალე, გენაცვალე. იდეალური ძმა. წაიღო? კი. კაი, ბიჭებო, კოქტეილებთან შეხება გქონიათ? არანაირი, მაქსიმუმ. აქ მოხვიდეთ და დავიწყოთ. არა, სახლში მე და ბებია ჩემი ხანდახან რაღაცებს ჩალიჩობ. კი. ეგ იცი რამხელა გამოცდილებაა? ანუ შეიძლება გეცინებათ, მაგრამ ეგ ძალიან დიდი გამოცდილებაა. კი, მეც მქონია შეხება. ბადრის გრიგალი. როგორ გეკადრება? დღეს პირველი გადაცემა, სადაც არ არის სხვათა შორის ბადრის გრიგალი. მაგრამ მოდი ივენთზე დავახვედროთ ხალხს. აუ, ეგ ისე კარგი იდეაა სხვათა შორის. <laughs> ეხლა უცებ მომაფიქრდა და მოდი გავაკეთოთ. დავაი, ბაზარი არ არის. ივენთზე ბადრის გრიგალი იქნება აჩოს ბაბუის საოცარი სასმელი. კი, ნამდვილად. შენ არ ქონია ხო? ანუ არანაირი შეხება რო დაუბრუნდეთ. არა, არანაირი შეხება არ მქონია. მოდი ბიჭებო, ეხლა ერთად გავაკეთოთ ერთ-ერთი საერთაშორისო კოქტეილი, Rusty Nail, ესე ქვია, ჟანგიანი ლურსმანი, მარტივად რო ვთქვათ. ძალიან მარტივი კოქტეილი არის, ანუ სულ ჭირდება ორი ინგრედიენტი და ლიმონი კიდე ესე. ანუ მარტივი მოსამზადებელიც არის, კი, უბრალოდ ნუ ვისკი გჭირდება და დრამბუი ერთ-ერთი ლიქიორი არის თაფლის რა. ძალიან ისეთ კარგ არომატს აძლევს და ვისკის ბაზაზე ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრა. მოდი დავიწყოთ. პირველი ყოველთვის ჭიქაში მოვათავსოთ ყინულები, სწორია. ზეუნები, მე გაყურებიცა მაქვს ძმაო, გადაცემები და თან გამოცდილებაც აქვს. აუ, მეუნება ვერ გააკეთებ. მშვენიერი. აჩი, ბევრი ყინულებით იჩე თუ როგორ? აი, იცი, აი ეხლა ისეთი რაღაც თქვა, რომ აი ნანახი აქვს მინიმუმ ერთი 10 ეპიზოდი. აპეროლი შენ. ორი. ბიჭებო, მოურიოთ ცოტა. ეს. არა უშავს. არა უშავს. ჭიქა რო გაცივდეს, ხო? ხო, ჭიქა გავაციოთ. კოქტეილის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის ყინული რა, ანუ როგორც შეიკის პროცესში, ასე აი ეს კოვზი გინდოდა გუშინ. გინდებოდა გუშინ, კი ბატონო. რატო ზურგი გეფხანებოდა? ბიჭო, არა, ძალიან დიდი ჩაის ჭიქა იყო და ვერ მოურიე ხით. თუ რამე წყალი დაგროვდა, ცოტა ესე გადავწუროთ სტრეინერით. გაუცილებელია. კი, დააფარეთ და უბრალოდ გადაწურეთ, კი ბატონო. ჩვენი პირველი ინგრედიენტი არის ვისკი შოტლანდიური, 45 მილილიტრი. ჩაუშვა გებრიელა. აბა მანახე. აჩი, ჩემთვის აკეთებ და აბა გებრიელად, იცოდე რა მარჯვენად. კი, ძალიან ისეთი მარტივი ის არის რა და იქამდე სანამ ჩვენს მეორე ინგრედიენტს, დრამბვის, თაფლის ლიქიორს მე გამოვიყენებ, იქამდე რაიმე სიმთვრალის ისტორია თუ გახსენდებათ, შეგვიძლია მოვყვეთ, საინტერესო იქნება. თან პარალელურად გავაკეთოთ 25 მილილიტრი დრამბუი. აჩი, გისმენთ, აბა მოგვიყევით თქვენი ძალიან ბევრი ისტორია არსებობს სიმთვრალესთან დაკავშირებით. მე ყველას გაუსწორდება ამის მოსმენა, მაგრამ აი ისეთებია სულ რა ძალიან პირადული და გვესმის. ცოტა კაცმა ისტორია მოყევითო შეჩემა, ის კი არა. ბიჭო, მე ბევრი მახსენდება, რომ არ გაგისწორდება რომ. ეგაა, მერე ზუსტად ხო ასე ხარ. აჩოზე თუ არის მოყევით. პეშვით. ეგ არის. აი მომკალი ძმაო გებრიელი რო არ იყოს ესე რო. შემდეგ უკვე გავაფორმებთ ესეთი ლიმონის ცედრით. კაი, ბიჭებო, თუ ისტორია არ გახსენდებათ, სად აგილევეთ ყველაზე უცნაურ ადგილზე მაგალითად, ან რაიმე ისეთი სიმთვრალესთან დაკავშირებული რაიმე თუ გახსენდებათ. ყველაზე უცნაური ადგილი, სადაც დამილევია, არის ქუთაისში, ფშოლებში, არის ხეზე გაკეთებული საქეიფო. ვაჩემ იცის რა, და ქუთაისელი ვინც არის, ყველა იცის, რომ ბჟოლებში არის ხეზე არის გაკეთებული რა ესე. ანუ ჭი ან მაქსიმუმ ხეზე, ან მაქსიმუმ ბარდიულზე. ორი არჩევანი გაქვს რა. ხო, მაგრამ ყველაზე საოცარი ხეა რა. იქ კიბე არა გაქვთ რა, ხვდები? კიბე არა გაქვთ. ის აქ სამეზობლოს თემაა რა. იქ უნდა აძვრე. იმაზე უნდა აძვრე ხეზე და ისე? ხო, აბა მაგას აქვს მუღამი ხო აზე ხარ რა? და ჩამოძვრომა როგორ ხდება? აი მან დავინტერესდი. ასვლა უფრო რთულია ვიდრე ჩამოსვლა რა. უმარტივესია ჩამოსვლა ხო აზე ხარ. ამიტომ ქუთაისში რომ მოხვდები, ერთ გადაცემას ჩაგაწერიებ იმ ხიდზე. ბაზარი არა. ეს დიდი პარტია სხვადასხვა. იცი რა მაგარი ადგილია მართლა აი ქუთაისში ჩამოდი და ჩავწეროთ რა. ჩამოვა ბიჭები, ხო იქნებით? კი, როგორ არა. ხო და ჩავწეროთ ერთი გადაცემა აი იქ ხეზე. მოსულა ბიჭებო, წავედით? წავედით. ბაზარი არა. всё, მოსულა. პროსტა კიბე დაგჭირდებათ რა. კიბე დამახვედრე ძმაო ეხა ქუთაისში. ხო ბიჭო, რა უნდა მოცო კაცი. კაი ბიჭებო, ამოურიოთ. აი დამაინტერესა მართლა, საინტერესო ის არის სხვათა შორის ეს ხეზე დალევა. ასეთი კოქტეილი გამოგვივიდა. ისეთ ხა ჩემო მოწრუპაო სიყვარულო ძმაკაცო. აი ასეთი არის მეგობრებო. მე ვსინჯავ. აი ასეთი. აუ რა კაია ძმა. კოქტეილი. გაგვიმარჯოს მაშინ რა. გაგვიმარჯოს. ჩვენ გეგმებს გავუმარჯოს და ჩვენს მომავალ იდეებს რა. კი, ნამდვილად. განვახორციელებთ. ნამდვილად, ნამდვილად. აუ რა სასიამოვნო თაფლის მე მგონი მე თაფლი მაგრა. ხო, კი, მი წაიღო. იდეალურია. კაია, ხო? მოგეწონა ხო? კი, საკმაოდ კაი კოქტეილი გამოვიდა. აი, თქვენც გასინჯეთ ბიჭებო, თუ გინდათ. მართლა მინდა. აჰა, ბიჭებო, ერთი ინფორმაცია წინაღამ დაგვავიწყდა რომ გვეთქვა ჩვენი გამომწერებისთვის. 4 აპრილს ხომ გითხარით რომ იქნება ლაივი რატის ბარში. ეს ლაივი დაახლოებით დაიწყება პირველი 2 საათის შუალედში. მაგრამ ჩვენ 11 საათიდან გავალთ ლაივში, ჩვენ ვიწყებთ ლაივებს, მთვრალ ლაივებს პირდაპირ ბარიდან და ექნება სისტემატიური სახე და ბიჭებთან ერთად ძალიან მაგარი პროექტია რა. პირველი სტრიმი, ამიტომ აუცილებლად გამოიწერეთ არხი, ზარისღილაკი გააქტიურეთ და 4 აპრილს დაელოდეთ ჯერ 11 საათზე იქ ჩვენთან ერთად შეხურდით იქ რაღაცა ვნახავთ ბიჭები როგორ ემზადებიან ლაივისთვის სტრიმზე. ყველას აინტერესებს იქ რაღაცებს ვისაუბრებთ. მე რო მსმენელის თვალით მაგას შევხედავ ძალიან მოსიამოვნებია რა. კი, როგორი სტრიმები იქნება მარტივად გეტყვით რა, ანუ აქვე გვაქვს მოწყობილი ოთახი, სადაც ხმაური და რაღაც არ შემოდის და უცებ 30 მეტრში უცებ იჩითები და ბარში ხარ, აი წარმოიდგინე და ყოველ პარასკევ შაბათს, აი რომელიმე დღეს და აი ამ ყველაფერს ვის შემოგთავაზებს თუ არა რატი? და იქნება ლაივი, მოკლედ ჩაინიშნეთ რა, ეგ თარიღი 4 რიცხვი მეოთხე დასი. 4 აპრილი მეოთხე დასის ივენთი საოცარი სტრიმი და სტრიმიდან პირდაპირ ლაივზე გამოვალთ და აი იქნება საოცარი. სასწაული საღამო გელოდებათ, ჯერ სტრიმს ხო უყურებთ, მერე გეტყვით რომ всё. ბიჭებო, გოგოებო, ტაქსია გამოსაძახებელი, პირდაპირ უნდა მოხვიდეთ, ნახევარ საათს გაძლევთ. აი ეს რაღაცა მოხდება და მერე უკვე აქ შევხვდებით პირდაპირ. აი თქვენ გატყობთ რომ ალკოჰოლი გაკლიათ. და თუ შეიძლება ჩვენს დოლურაში რომ ჩააყოთ ხელი. არ ვიცი, აბსენტი არ ამომივიდეს, მაგრამ დალშე ყველაფერს დავლევ შენ მიდიდეს მიცავ. ძალიან დიდი ხანია აპოკალიფსის ოთხი მხედარი არ ყოფილა და ძალიან მინდა რომ ოპა აპოკალიფსი. რა წერია? COVID-19. უი, უი, უი. შენ რა ნაკლები შენ უარესი გაქვს ისე რო იცოდი? კაი, მე მომზადებას დავიწყებ და თქვენ ერთი ისაუბრეთ რა. თან ოთხი ჭიქა არის დასისტემა. თან ოთხი ჭიქაა დასისტემაში. დავლივარ რატის გაუმარჯოს ახლა? გაუმარჯოს რატის გაგვიმარჯოს ჩვენ და ყველა ხელოვან და ისეთ ადამიანს, რომელიც ცდილობს რომ ცხოვრებაში განვითარდეს. ურთიერთკავშირებს, გენაცვალეთ ბიჭო, გენაცვალეთ, მაგრამ მაინც მოგიწევთ დალევა, რო იცოდეთ. ერთად გაგვიმარჯოს. მოდი შეგეხუტ. შეგენაცვალე. პირველ რომელ დალევთ? მე. ვა, ეს არა, ეგაა ძმა. ე, მომისმინე ჩემი ძმა, ეს არის ისა, რა ქვია, ბომბდამშენი, ხო? არა, ბიჭო? COVID-19 არის, მე გეუბნები. დაიფარე, მაგიტომ მქონდა ეგ ემოციები, რომ შენ ვერ აცდები მაგას. გამარჯობა. შენ უშნელობა შენ. რა ფებაზობ COVID არის რა? ნუ გეჩინი. მე ხმები გავიგე, რომ შენ გითქვამს, რომ ხიზელი გამიშვაო და ესაო და ისაო. მე ჩემი რაღაცა გეშლება რა. არა, ხო არ ყოფილა. არანაირად არ ყოფილა ეგრე. ბიჭო, როგორ გახილით ეს მობაზგაფის რა? რამდენი ურტყით ტიპებს? შეუძლია მოგვწეროს ნებისმიერ ენერგეტიკულს, ან წვენს, ან ასე შემდეგ და სიამოვნებით ვითანამშრომლებთ. წარმატებებს გისურვებ, ბაჩი, შენ ცხოვრებაში რა. მოდი გავწიროთ რა ბოლომდე. ე, ჩემი ძმა, გაგდისავ. ცეცხლს არბად ხედავ, ხო? ბაჩი, როგორ ხარ? აუ ეს ძმა. ახე რას ბუყბუყებს, შეხედე. კარგად, შეჩემა, დარჩა. კარგად. კაი ბიჭი ხარ? დავაი, ბაჩო, დავაი. ბიჭო, ამან უნდა შენ გაშიდოს იმნაირები და ნასვამ. ჭიქა არ გატყდეს რა. აჩის ვი. ბოლომდე. ქუთაისკი მიდი ძმა, დალეწე ამის დედა. მომე რა სალფეტი? ბიჭო, რაღაცა ხმა. მოდი ეს ავწიოთ აქ. პატარა ცეცხლი უნდა გაჩნდეს. დააყის და დას. ნუ ვიცოდი რომ ფერა. ვაჩე, გამარჯობა. ვაჩე, შეხედე. აი გელაპარაკება. იმენა ხო, ანუ ნოტების მიხედვით რა. გელაპარაკება. გამარჯობა. წაბზნია ლაჩი. სო ძმაო, სო. მიდი. სო, ხოდზე. წავიდა. ოი, შეუბერე? მიდი. აუ. აჩანი. ეგ. ვაი. ვაი. ვაი, მიდი. დაბეწვა ხელი ბიჭო. აუ, მე ორთქლი აზდის. ბიჭებმა გადალახეს ჩვენი დოლურის კოქტეილები. ხო, დამამშვიდი რა. კაი, დამშვიდი. მეგობრებო, გამოიწერეთ აუცილებლად ჩვენი არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო, ბიჭების არხი აუცილებლად გამოიწერეთ, რომ ხარისხიან ჰიპ-ჰოპს მოусმინოთ და რავი, დროა ნელ-ნელა სათამაშო მაგიდასთან გადავინაცვლოთ, ხო, რას ფიქრობ? გადავიდეთ? არ არის პრობლემა რა. გადავიდეთ. სანამ გადავალთ, ასევე ამ ვიდეოზეც, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს TikTok ედიტების გათამაშება და ამ ვიდეოს ეშტეგი არის რატისბარ 23. ყველაზე მაგარი ედიტს ვინც გაუკეთებს ყოველწელს არ ამ ვიდეოს, ვაჩუქოთ რა ერთი დასის ბილეთი. ჯო, ოღონდ უნდა იყოს ასაკი როგორ არის თქვენთან? 18 პლუსი არის. კი ბატონო. გათამაშდება 10 ბილეთი, 10 ადამიანს შეუძლია მოიგოს, ოღონდ ეგ ყველაფერი იქნება სტრიმზე. ო, ეგ ეს ყველაფერი იქნება სტრიმზე, ამიტომ სტრიმზე რო გადმოხვალთ წესებს და რაღაცებს იგაიგებთ დანარჩენს. ძალიან საოცრებელო. წავედით და გადავიდეთ. მოდი რა. აუ, ერთი წუთი შენ გამოდი ბიჭო, აბა აქით. ერთი შენ მოდი რა. ვის ეუბნები ძმა? აქით არის გასასვლელი. ანუ ხოდი მივცეთ ლაპარაკს? გადისავენ ძმა ეს. მეგობრებო, გადმოვინაცვლეთ სათამაშო მაგიდასთან, სადაც ბიჭებო, ძალიან საინტერესო თამაში გვაქვს თქვენთვის მომზადებული. წინასასმენლებმა გახსნა ცოტა? რა თქმა უნდა, ეხა. ხო არა? კარგი შეხურება იყო. როგორი იყო COVID-19? იდეალური. შენ კენ? ბრძოლებში ვარ კიდე რა, კი. მე სამ თავი წავაცალე და ეს მეოთხეს უცდი. კაი, ბიჭებო, რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს თამაშს. აბა, მოკლედ, თამაში იქნება 10-მდე. თამაში იქნება ისევ ჩვენი სფეროს ირგვლივ, ესე რომ ვთქვათ რა. და ასეთი ამბავია რა, ჰიპ-ჰოპ არტისტები, ოღონდ ანუ წარმოიდგინეთ, რომ ქალად დაბადებული იყვნენ რა. ან პირიქით, გადაგენდერებულები. გადაგენდერებული. ძალიან საინტერესო, კიდე სახალისო. რაღაცა 90% არიან ქართველები, მაგრამ შეიძლება უცხოელიც შეხვდეთ, მაგრამ უცხოელი თუ შეხვდებათ, იქნება ნუ ძალიან ცნობილი, ხო? ხო რა, არც რთულად მისახვედრი არ არის ხა. ამიტომ აი, მოდი კიდე ერთი გახურების იყოს და ხელოვან ადამიანებს გაუმარჯოს შემოგებრე ბატონო ვაჩე. წარმატებები და უფალი ფარავდეს ყველა ღირსეულ და ხელოვან ადამიანს, რო. ვაი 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 ვაი. კაროჩე აბსოლუტური როსვა, აბსოლუტურად თავისუფალი ვარ რა. რას ვასვამ ჩემი ძმა? აბსოლუტური. დავიწყოთ, მოდი დავიწყოთ თამაში. რაღაც ესე მუღამი რომ მივცეთ, ჩათვალეთ რომ წაგებული სვამს? არა, წაგებული რა თქმა უნდა სვამს და ეგ წესები უკვე გადაღეჭილია რა, ანუ დააჭერ ეგრევე პასუხობ, ვერ გასცემ სწორ პასუხს. აგებ, სწორ პასუხს გასცემ, მოწინააღმდეგე სვამს და ასე შემდეგ რა. მოგებულს 500 ლარიანი რატის ბარის ვაუჩერიც გადავცეთ ესე. დავაი რა, დავაი დავაი რა. ცოტა დაპირისპირება რომ დავძაბოთ რა და ცოტა ესეთი მუღამი რომ მივცეთ რა. თვალი თვალისი, კბილი კბილისი. წავიდა. წავიდა. 3 2 1 დასწრებაზეა ბიჭებო. KFC. ეგ არის. შენ გერგო შემოძმაო და წარმატებებს გისურვებ დარჩენილ ცხოვრების წუთებში. გაგვიმარჯოს ყველას ერთად, ხო? აჩოს ისეთი რაღაცა უთქვამს, აჩოს ისეთი რაღაცა უთქვამს. სასიცხვილო ბიჭო. თვალი არ წასულო რა. და მე ჩათვალე შენსკენ ვარ აი მთელი გულის სულით, აი ყველა. ხო? მეც თქვი ეგ ერთი იყო. შემდეგი თუ შეიძლება 3 2 1. შენ ეგრე თუ უნდა იყო წაირესი ჩემი. აუ იმენა ყუმარ დავაი ნალივრად. დავაი მე ყუმარი ძმა დავაი. დაცხე. რაღაცა უკვე. რა ვიცი, ერთი 20 საუნდზე ხო გავაგრძელებ თამაში. შენ გაგიმარჯოს ჩემო. შენ გენაცვალე ჩემი ძმა ხარ ბიჭო. ფოტოების ასევე სასმლის დამერწმუნებულ. ახა. ეს ნახე. ახლა. ეს ნახე. ახა გამაჭედიო რა. ეს ნახე. კაი. წაწიე თუ გინდა შენ. წაიღე. დავაი. 3 2 1. ჯერო. მოკითხვა დიდი სიყვარული. მოკითხვები კი ნამდვილად. ჯერო ჩვენი ძმა არის. მადლობა ძმა, უფალი იყო შენი და შენი ოჯახის მფარველი ბრა. ჯერო მაგარი ადამიანია ძმაო და მაგარი, აი ძალიან მაგარი არტისტია კი და ჰიპ-ჰოპისთვის გაკეთებული. 3 2 1. ეს რა? რა არის? ძო, შენ გაგიმარჯოს რა, მოგიტყვი. ვინაა ჩემ? საღოლ, შენ შეიძლება და არც დაგჭირდა თქვა ვინ იყო რა, შეხედე? მოდი ეხლა ვიტყვი რა, ესე. ადეშკა მოგცე ძმებმა. არა, ჯობას გაფიცებ რა, გაჩენ ცოტა. გადართე? გადართე? მოდი ამ ქალბატონს ვიც იცნობს ხო? არა, ვიც იცნობს ყველაზე ხარ რა. წეხან ჩვენ გვქონდა საუბარი წეხან რა, რომ თაზოსთან ამერიკაში არის დედიკო და კაროჩე პირველი გულშემატკივარი არის დედიკო და ძალიან გავს. გავა, ძმა, ძალიან იმენად ძალიან გავს და მე მინდა რომ ამ ადამიანის ამადობის მინდა რომ ყველა დედიკოს გაუმარჯოს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მადლობა ჩვენს დედიკოს ასეთი ვაჟკაცების, იმიტომ რომ არის მართლა ძალიან მაგარი ადამიანი არის, პირველი გულშემატკივარი არის ჩვენი. საერთოდ ჩვენი მშობლები დიდ როლს თამაშობენ ჩვენს შემოქმედებაში და ჩვენს დედიკოს გაუმარჯოს ყველაზე დიდ გულშემატკივარს რა, ჩვენ ყველაზე ვარ და ყველა დედიკოს გაუმარჯოს. უყვარხარ მე? მეც დავლევ ამ წუთას. 2-2 არის ანგარიში. ბიჭო, საბა მინდა, საბა არის? არ ვიცი. შემდეგი 2-2 არის ანგარიში 3 2 გაცი მე მასე არ მაქვს ხელი ძმაო. მე ახლა თქვი. ცოტნე გაგდისო. ზიპერა. ჩემ. ხო ზიპერა. ე ჩვენი ჩაწერა ხო არის ძმობას გაფიცებ. ზიპერა რა შუაშია რეპერი რა. არა, ნიჭიერი ბიჭი არის. რამდენი ნახვა და ეგეთი უნიჭიერეში. კარგი შესრულება. რა მე არის უნიჭიერეშია რა. კაი, შენ გაუმარჯოს. ნაცვალე. წარმატებები, ჩვენი ძმა. რაც გაქვს მიზნები ყველაზე ხარ. მაგარი ადამიანია, მაგარი ნიჭიერი ბიჭი არის. გაზრე? ო, საღოლი. ზიპოს დალოცავ ნიასთან ერთად რა. გაუმარჯოს ზიპოს. გაუმარჯოს ზიპოს, ნო. შევავსოთ? ბიჭიკა რა. არა, მე სამი შემივსე და იმას ყველა, ღრუტა. სხვათა შორის, ეხლა დავდეთ TikTok-ზე, აქ ბარში გადაღებული რაღაცა რემიქსივით არის. რემიქსივით არის და სხვათა შორის ისეთია რა, რომ ისეთი საუნდია, რომ შეიძლება ბევრმა გადაიღოს. ძალიან მაგარი საუნდია ჩემი აზრით. თუ გადაიღებენ და მოგნიშნავენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა იცი, იქნებ ბედნიერება ეწიოთ და რაიმე კარგი საჩუქარიც კი ბატონო. გამოარტყან ხელს. გამოარტყან ხელს. 3-2 არის ანგარიში. ბატონო, ეგრე. შენ ჩემი ძმა. დალე. ჩასაფრებული ხარ? მე გსენია დალე. აი დავლე ძმაო რა. აი დღეს გაუმარჯოს, მე შენ ხომ მიწონე გოჭი. დალია ხა შენ მოგიტყა კარგი სპროჭი. <laughs> გაუმარჯოს ძმაო ჩვენს ძმაკაცობას. ვაჩე ძალიან მაგარი ადამიანი ხარ, ძალიან მაგარი ბიჭი ხარ ყველაზე ხარ და ჩვენ ვთქვით პირველ გადაცემაში ყველაზე ხარ, რომ წინ გელოდება ძალიან დიდი სიურპრიზი ვაჩეს სახით ყველაზე ხარ და ვაჩე მამ ბარში ეს დაამტკიცა და არა მარტო მამბაში რა, დღემდე ამტკიცებს ამ სიტყვას და მე მინდა რომ შენი თამადობით ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს, ჩემი ძმა ხარ გერაცვალებ. ვისაც თქვენ რო არათ, მე რო ვარა ძმაო. არა, ძალიან მართლა სამაგალითო. არ ვიცი. არა, მართლა სამაგალითოა და ამის სტილისტიკა, ამის სტილისტიკა ტექსტებში ყველაზე ხარ, არის განსხვავებული. კაი, ხუთივე ჭიქას ნუ დამალევიებ, შენ ჩემ რა ხა. ნუ აგატირებ, ნუ გეჩინია. ძმობას გაფიცებ რა. შემოგევლე და მადლობა მათ ძალიან. გაუმარჯოს. ეხა დღეს 28-ში თაზოს კონცერტი ქონდა. ყველაფერმა იდეალურად მაგრად ჩაიარა და მე შემხვდა TikTok-ზე და ეგ არა, ანუ ჩემთვის ეგაა ყველაზე კარგი რა. საათი და 45 უცხო ქვეყანაში გაავსო ძმაო. აი ხუთი კაცი ვართ ხო აზე ხარ რა? და 2 საათია პროგრამას ჩავატარებთ ხო რა პრობლემაა რა? კი, ჩავატარებთ. ხუთი კაცი ვართ, მაგრამ განადგურებულები ვიქნებ. ანუ ძალიან დაღლილი რა, თავის ემოციები, თაზო ქნა ეგ მარტო. საათი და 45 წუთი იბაზრა შეუსვენებლად. ძმა და სიმღერის ბოლო მონაკვეთი ხო იცი მუსიკა რო ისმის მარტო ითიშებოდა და სრაზუ მუსიკა ირთვებოდა რა. არ შეუსვენია ტიპს ხო აზე ხარ რა. რთულია როცა შორსაა ესეთი ადამიანი, მაგრამ ცხოვრება წინაა და ყველაფერი დაფასდება რა კი, აუცილებლად. მოვა ის დრო, როცა ერთად მოვა ეგ დრო და ეხა გადავიდეთ მგონი აჩოს განადგურებაზე. 2 1. ბედინა. ბედინა. ეგ არის. აჩი, შენ ახლა ამ დალევის მერე მარტო არ დარჩი. და მე უკვე რავი, შემედი აზარტში და მიყვარხარ ჩემო ძმაო, გეხუტყუნე გულში რა. მიყვარხარ მე. აი მოდი პირდაპირ მერვე რაუნდი. შედი. ე. აა! ეხა. მე ვიტყვი. ეხა მე თუ ვთქვი, ისაა ხო? მოვიგე. მე ისევ მოგიგე. აა, დრაკონი დრაკონი. ამ ჭიქით გაუმარჯოს იმ ადამიანებს, ვინც ჩვენს ირგვლივ სხედან და უყურებენ ამ გადაღებას, კაროჩე რა, ძალიან ბევრი ადამიანი ზის ეხა აქ და გაგიმარჯოს ბიჭებო. არ შემიძლია, არ შემოგეძლია რა ძმაო. კაროჩე, ჩემზეა ორი კაცი გათხრილი რა, რო დავთვრები, ორმა კაცმა უნდა გავიყვანოს და აჩი ერთი კაცის მოერევა რა. არა, მე დაგეხმარები თუ რამე ის ორი კაცი ვერ შეძლებს, მე გაგიყვან, ხო? აა, შენ ანუ ოთხ კაცს გაკავართ გვერდზე? ხოდი მივცეთ, მაგრამ არა აქვს. თქვენც დაგილოცავთ ძმაო ირგვლივ მყოფებს, ჯანმრთელობა, ბედნიერება და უფალი ფარავდეთ ძმაო მათ ოჯახებს და ასევე შენ ოჯახს ძმაო, გენაცვალე გულში. მეგობრებო, იქამდე გამოიწერეთ აუცილებლად ჩვენი არხიც, დასის არხიც და მოიწონეთ ეს ვიდეო აუცილებლად. და ზარიზღირაკი გაააქტიურეთ, შევამოწმეთ, შეიძლება არ გაქვთ გააქტიურებული, ან თუ გააქტიურებული გაქვთ, გადააქტიურეთ და გამოაქტიურეთ მერე ისევ. აჩოს თვალებში ვხედავ, რომ უკვე ზღვარზეა. ზღვარზეა. ბიჭებო, მეათე რაუნდი იქნება განსაკუთრებული. მეათე რაუნდის შემდეგ რაღაცა პატარა რუბრიკასავით გვექნება რა. დავაი, ბაზარი არა. ვა, საინტერესო. კაი, 5-3 არის ანგარიში. 3 2 1. ჭია ბა. რა ლამაზი ხარ შენ. რა ლამაზი ხარ. მშვიდობა ხო გაქვს რა? მაგარი ნიჭიერი ბიჭი ძმა ხარ, გაკოცე გულში. მიყვარხარ და არა, ძალიან დიდი წარმატებები ჭიას, წინსვლა და რა ვიცი, ყველაფერი კაი. ძალიან ბევრს მიაღწევ ცხოვრებაში. 5-4 არის ანგარიში და მეათე რაუნდი. აბა ვნახოთ. გათანაბრდება თუ ვაჩე ისევ წინ გაიწევს. 3 2 1. დავაი, აა, კონტრა რა. მი? ხო? დალიე. არა? სააღო რა. 5-5 ხუთი არის ანგარიში. გადმოცემით, ვიცი, ეს ადამიანი რომ კარგი ბიჭი არის რა. არა, ძალიან მაგრად ვითარდება კი, ძალიან მაგარი ბიჭი არის და წარმატებები ძმაო. კი. ღმერთი შენ. წარმატებები ძმაო. კაი, მოდი ბიჭებო, 5-5 არის ანგარიში. მოკლედ ბიჭებო, ასეთი რუბრიკა გვიქნება პატარა, უცებ. თქვენი ბიტმეიქერი რომ არის, ძალიან ნიჭიერი ადამიანი, Prod by Nika, ძალიან კარგი უჯიგრესი ძმა. აი, სასწაული ადამიანია. ერთ-ერთ მის ბიტს ჩავრთავთ. ჩვენ შემოგთავაზებთ 8 სიტყვას, რენდომად არჩეულ 8 სიტყვას და ეგ სიტყვები თქვენ თქვენს რაღაცა ანუ როგორც მინდა გამოვიყენო? ხო, ბარგალკა, მაზლი, დალაქი, გოჭი, ხარაჩო, ბომბდამშენი, რატის ბარი და მასაჟი. ეს სიტყვებია, ხო და აქედან ეცადეთ რომ მაქსიმალურად გამოიყენოთ ეს სიტყვები თქვენს სო, ანუ ჩვენ არჩევანზეა რა, რას გამოვიყენებთ, რას არა. ხო. ისა, ხო, რაღაც პონტში თუ გინდათ ბათლის თემა, ხო? ხო, რა, თუ გინდათ ის მე მიყენებ, მე იმას, სო, რა. რაღაც ეგეთ ვარიანტში რა და თქვენიდან გამარჯვებულს, თქვენიდან გამარჯვებულს ბეთლის მერე არის, აი. დარჩი, ჩემი. კაი, ვაჩე, რომ მოგიგებ და მე ქაჩე. არა, არა, არა. აღარ გინდა ბაჩო? როგორ? თქვენიდან წაგებული. აგერ ხალხი ანუ ერთ-ერთი გადაწყვეტილი რა. აგერ ხალხი ვართ, გადავწყვიტავთ რომელია გამარჯვებული. ბაჩო. არ მაინტერესებს რა, მე წავედი თქვენ 20 წუთს მოგცემთ. კაი ძმა. აა, ჩვენ ქვებით? კაი, 20 წუთს გვაძლევ? კი, ცოტა ხანი კაროჩე 20 წუთში მაინც დავწე. დაგიბრუნდებით. გავაქრობ ძმა ამ პიროვნებას პირდაპირ ძმა. დავბრძანდით. სო. კაი, მეგობრებო, მოვედით. დაგიბრუნდით. დაგიბრუნდით. აი, ბიჭები მზად არიან? ფულ ხოდზე რა. ლიო შეუშვა? ვაჩე დაანგრიე, ვაჩე. ვეცდები ყველანაირი. დავაი. ჰა. დავაი, მამა, რატის რა უნდა? ა. რატის უნდა აქ რომ ვილაპარაკოთ? მაშინ ვილაპარაკოთ აქ ხარაშო. ჩემი ძმა ხარ და კაი ხარაჩო და ამას არ ჭირდებათ არაზუ ახარაჩო. მე სახე გავაძრე, მეტი რა გავაძლო, ცოტა ალბათ გინდა დალაქვარო შენ გალამაზოს და რატის ბარში გინდა დალევაში გამასწრო. ვერ მოგართვი ჩემო სიყვარულო ლამაზო, შენ აქ თავი დამასტე, თუ გინდა გამასწრო, ვერ ვიტან მე მასაჟებს და ნუ გინდა მეთამაშო. ვიბაზრე უკვე არ მჭირდება დალაქი, რაზე ვიბაზრო რაზეა ლაპარაკი. შენ თუ დამაცდია მჭირდება აქ მაზლი მე, ან ფაზლი რითმა ავაწყვე გავშიფრე, ხოდზე ვარ და სულა ვარ აზარტში მე, თუ გულაობა მომინდა ვარ რატის ბარში დღე. ეხლა მინდა ვითამადო გელაპარაკო, შენ თუ გინდა აქ ტექსტები რო შეალამაზო, ხარაშო. დაგჭირდება ხარაჩო, თუ გინდა ბრუკლინიდან ხაზი ათაზო, თუ გინდა ტექსტებს დაატანო აზრი, ამისთვის არ დაგჭირდება მაზლი, მონიშნე სიტყვები, გაუსვი ხაზი, ამაში დევს ძალიან დიდი აზრი, შენ ჩარჩი ამ დროში და მორჩი, შენ ხარ ჩემი ბულკი და პუტკუნა გოჭი, დროშა აფრიალე დატებ ჩამონჩი, არა ხარ შენ რეპერი, შენ ხარ ატომში, თუ გინდა გართობა დარში და ავში, რომ რამე გადუსო იგრძნობ თავში, მონიშნე ლოკაცია, გააძრე ტაქსი, მთელი ღამე ატრაკებ რატის ბარს. ჩართი. ბიჭო, რაღაც დატრიალდა, მგონი ვარ სვიანზე და ხოდზე ვარ სულ სიანსზე. შენ თუ გინდა იყო რამის აზზე, მაშინ მოდი მე ბაზრე ან რატის ბარზე. რაზე ვიბაზრო თან შენ რაზე გებაზრე? ხო გაიაზრე ყველაფერი. ა ა ა ა იო! იო, მე ვერ რაჭა. აქაც იო! აქაც იო! და ვინ გაიმარჯვა, ვინ? აჩი! გეხუცე რას გამიშვენე? კაი, მოდი გაიმარჯვა ძმაკაცობამ და გავაგრძელოთ თამაშს რა. ხალხო დედაქუცა ვარ. ორ მარტო დავზარალდი ბრატ, მე დაზარალებული არა ვარ. მე მარტო დავზარალდი, დაზარალებული არა ვარ. შენ რა გონია რომ ეს ჰაერზე შრება? შენ დაისონი ხო იცი? აიჩონი იცი? აჩის პროგრამაა რა. სულ თუ მერავს აქრობს ყველანაირ ალკოჰოლურ სასმელებს რა. რა ეს სიმხურვალეს. კარგი. ვაგრძელებთ, მოკლედ გაიმარჯვა ძმაკაცობამ. უნიჭიერესი ხალხი ხართ ძმაო. 5-5 არის ანგარიში, მოდი გავაგრძელოთ. მზად ხართ? კი, დავაი. 3 2 1 1. მე დავაჭირე, ბრატ. გამიცადე ფიქსი და რეჟისორი ნოზაძე. არ მოხვდი არანაირ მოდაზე. ჩვენი ძმა. დამოკიდებული ვარ ხელოვნებაზე. მიირთვი ეხა. ჩემთვის პირადად მთავარი პერსონაჟი არის ზაზა და ძალიან ბევრი წვლილი მიუძღვის ჩემთვის რა, ჩემთვის ვიცი. არა, ძალიან. იმიტომ რომ მარტო შენთვის არა, ეგრე არა. გამორჩეული ჩემთვის პირადად იყო ქსელი რა, მე ბავშვობიდან გულშემატკივრობდი და უსმენდი და მიხაროდა. ზაზამ გამოაცოცხლა. ფენომენი კაცია, გამოაცოცხლა ყველაფერი. კაროჩე, გაუმარჯოს. გაუმარჯოს ზაზას, გაუმარჯოს ღირსეულად მოპოვებულ სახელს. გაიხარა. ზაზას გენიოს ადამიანს დავლოცავ. სულ მაგრად ყოფნას, წინსვლას, წარმატებას. მაგარი კაცი, ბრატ. რავი, გულში ხარ ზაზა ძმაო, მეოთხე დას დავლოცავ, წარმატებებს გისურვებთ და მართლა. გაიხარა. საერთოდ ცალკე ეპოქა არის კიდევ დასის ეპოქა. წარმატებებს გისურვებთ ბიჭებო რა და მადლობა ძალიან დიდია რა. მაგრად იყავით და კარგად იყავით და გავაგრძელოთ თამაში. გაგრძელდება თამაში? შენ რა გეგუნა, რომ გაექცეოდი მაქსიმ? არანაირად. 3 2 1. ძალიან ლამაზი ქალბატონი. რა ლამაზი ვარ? შენ დას ვარ, მაგრა გავხარ, შენ დას. ჩემ დას ხო? მაგრა, შენ დას. ხათო ნიკოს. შენ დედმამიშვილებს გაუმარჯოს ხუთია რა. მომიჭახუნებ მხოლოდ, არ დალიო შენ თავს. ხო რა. თქვენ გაგიმარჯობთ, დაგლოცავთ, მაგრად იყავით, ჯანმრთელად იყავით სულ რა. გაიხარეთ, ძმაო, გაიხარეთ. 7-5 არის ანგარიში, ვაჩე დარჩა 5-ზე. 3 2 1. კაბუ დროზე გავუშვი. მოდი ამ ჭიქით ჩვენ ძმაკაცებს გაუმარჯოს რა, ჩვენ ძმაკაცები ვერასვალე გულში. ჩვენი ძმაკაცობის თამადობით ჩვენ ძმაკაცებს გაუმარჯოს რა. ხოროს გაუმარჯოს, თოქოს, ფისოს, ბიჭებს, აქ ვინც არიან ხოლოზე ხარ რა, ყველას. ცო, შემოგევლე. კაი, შემდეგი 7-6 არის ანგარიში. 1. პელე. მე შენ. არა ძმა, არა დავა ეხლა რანაირად დავა. აი ეს და ეგ შენ კელვინ კლეინის მოსასმენი კაცია თუ პოლოსი? რატო იქნება ბიტას, ბრატ? 3 2 1. კენდრიკ ლამარი. ოი, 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 პამთედი, დავაი დალი, ჩემი ძმა. მე და ხურო ხოჭზე ვარ. ხო ხურო? მოდი კაროჩე ამ ჭიქით გაუმარჯოს ჩვენ გეგმებს. აი ლიშნად მე და მე თქვენ გეხებათ, მე არ მეხება, დავაი უმერეთ ბოლომდე ბრატ. მე გაუმარჯოს კაროჩე რა, ეხა დაიწყება, 4-ში იქნება ჩვენი ივენთი. კი ბატონო და გელოდებით სულ იქნება საოცარი ივენთი და მერე გაგრძელებას უკვე კი, იქ ბათუმი მოდის, აქ თბილისშიც და კიდევ ბევრი ივენთები ყველაფერი საოცრება იქნება რა. საოცარი სეზონი იქნება, საოცარი სეზონის დასახელება. გაუმარჯოს რა ჩვენ. კი ბატონო, გელოდებით მეგობრებო, 4 აპრილს. 4 აპრილი. ბარათაშვილის ორი ნომერი, რატის ბარში გელოდებით მეოთხე დასის ივენთზე სულ ყველას. აღწერაში შეგიძლიათ იხილოთ სრული ინფორმაცია ივენთის შესახებ. გელოდებით მოკლედ დასი ხალხს. და ხალხი დას. 8-7 არის ანგარიში და შემდეგზე გადავინაცვლოთ. 3 2 1 საკმაოდ დაძაბული ბრძოლა წავიდა. ազაზელი. აუ. გამოვიყვანოთ ერთი. აი დედას მისავარ, მაგის თქმა მინდოდა რა. გამოვიყვანოთ ერთი. მოდი ჩემი ძმა ჯერ ეს დალიე. შენ ჯერ ეს დალი. მოდი ამ ჭიქით გავამარჯვებთ თაზოს. გავამარჯვებთ. თაზო ამერიკაში არის, მარტო არის, კაროჩე იქით. მარტოა. თაზოს ლაივი ქონდა დღეს პირველად ამერიკაში. უსურვებ წარმატებას, ბედნიერებას, იმ მიზნების მიღწევას, რა მიზნებითაც არის წასული ხოლოზე ხარ და გენაცვალე. ჩვენ ყოველთვის მის გვერდით ვიქნებით რა, რაცა უნდა გავიდეს, კაროჩე დრო და პერიოდი, ჩვენი ძმაკაცობა და ჩვენი ურთიერთობა იქნება ყოველთვის დამაგალითო. გაუმარჯოს თაზოს. მალე ისე დაბრუნდეს საქართველოში, როგორც თვითონ უნდა და გაუხარდება, სულ წინ და წინ და მაგრად და მაგრად ძმაო. თაზოს გაუმარჯოს, კაროჩე. გაუმარჯოს. იქ რაც გააკეთა და რაც შეძლო. 3 2 1. თუპაქი. ეგა. მე არ გამიწერია. რას ფიქრობთ? თუფაქი უფრო დიდია თუ ემინემი? მე ემინემის ძალიან დიდი ფანი ვარ, ძმაო და დღემდე ძალიან მიყვარს ყველა მაგისი ტრეკი. მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში აი თქვენი აზრით. აქ გაიყო ეხა აზრები რა, ასე თუ ისე. მე დარწმუნებული ვარ, ეხა თუფაქი ცოცხალი რო ყოფილიყო, შეიძლება ბევრად მაგარი ტრეკები დაეწერა და ბევრად მაგარი რაღაცები ექნა რა. აი პროსტა აზრი რა, ისე აი თქვენ გემოვნებით რომელი არის თქვენი აზრით, აი მართლა მაინტერესებს, უფრო დიდი რა, ანუ რატი? როგორი საღამო იყო? შენ რა ქენი დალიე? მე ყველა არა, ძმაო და ვაჩემ გაიმარჯვა თუ შეიძლება არა, ბრატ. და ვაჩეს გადაეცემა 500 ლარიანი ვაუჩერი ძმაო. აი ჩემი ძმა ხარ, ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ გადაწყვეტილებას ეხლა არ ვემხრობ. რატო იცი? მე ორი ჭიხა მაქვს და აჩოს ერთი ჭიხა აქვს. ან გავთანაბრდეთ. ანუ შენ და არა. მე უნდა მოვიგე? შენ მოვიგე. მე მოვიგე და კიდე მე მიჩაგრები, ბაზარი არა. გაგვიმარჯოს, ერთად გაგვიმარჯოს. ერთად, აი ზუსტად მაგის გაგვიმარჯოს. ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გეუბნებით მეგობრებო, რომ 4 აპრილს რატის ბარში ბარათაშვილის 2 ნომერში გაიმართება მეოთხე დასის ძალიან მაგარი საღამო. ოპა. მორიგი ცეცხლი ივენთი. აპარა, აპარა. კი, აუცილებლად და გელოდებით სულ ყველას. 11 საათიდან გავალთ სტრიმზე, ჩვენს არხზე და აუცილებლად დაელოდეთ, გამოიწერეთ არხი. ზარის ღილაკი გააქტიურეთ, რომ არ გამოგრჩეთ ეს ძალიან მაგარი სტრიმი ჯერ და მერე უკვე სადღაც პირველი 2 საათისკენ უკვე ივენთზეც გადავინაცვლებთ და მოსვლას შეგეძლებათ და ბილეთებსაც გავათამაშებთ სტრიმზე და მოკლედ დაელოდეთ მაგ სტრიმს აუცილებლად. ჩვენ მაგარ საღამოს გავუმარჯოს ერთად დაგეგმით. კი, ძალიან დიდი მადლობა. რომელიც თქვენ გენაცვალეთ. ყველაზე მაგრად ჩაივლის ჩემ. გაიხარეთ. არბი რუმის YouTube არხზე დაიდო ახალი ვიდეო. ჩვენი მეორე არხი არის, სადაც ესე ოთახური ვიდეოები და სტრიმები და რაღაცებიც იქნება ხოლმე. პირველივე ლინკი იქნება, გადაბრძანდით, გამოიწერეთ თუ შეიძლება და დაგემშვიდობებით ეხლა. ძალიან დიდი მადლობა ასვლას ჩვენი გვერდში დგომისთვის და გენერალური სპონსორობისთვის. წინ ბევრი და ბევრი სიახლე იქნება და სულ მაღალ და მაღალ მწვერვალებს დავიპყრობთ აუცილებლად, ამის პირობას მე გაძლევთ და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა თქვენ. გელოდებით რატის ბარში, ბარათაშვილის 2 ნომერში ყოველ დღე შესვლა უფასო არის და 4-ში კიდევ განსაკუთრებით გელოდებით, რადგან მეოთხე დასი იქნება ჩვენთან. გენაცვალეთ ბიჭებო და დროებით!.